დავრუნდით პირდაპირ ეთერში და წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის სტუმარს ჯვარ თამაღლების სახელობის ტაძრის წინამძღვარს და კანონს თეოდორე გიგნაძეს დაგლოცეთ მამა. ქრისტემ დაგლოცოთ. მადლობას მოგახსენებ ჩვენთან სტუდიაში მოგზანებისთვის და გილოცავთ დიდმარხვის დაწყებას. Мама დაიწყო დიდმარხვა, რომელსაც წინ უძღოდა რამდენიმე კვირიანი მოსამზადებელი პერიოდი. დაიწყო მარხვა, რომელიც გამორჩეულია თავისი სიმკაცრით, თავისი ხანგრძლივობითაც. თუმცა ძალიან ბევრ ადამიანს უჩნდება შეკითხვა. Რა არის მარხვა? რატომ მარხულობთ? უფალი შეგოწიოს. საერთოდ ბალმა ჩვენ პირდაპირ დაგვევალა, რომ წავიდეთ და მოვიმოწავ წარმოდი და მოიმოწაფენით ყოველი წარმართი. წარმართი შეგვილა განვაზოგადოთ და ყოველ ადამიანს, რომელსაც ღვთის სიტყვა არ გაუგონია, ან გაუგია, მაგრამ ისე არ გაუგია, როგორც უნდა გაეგოს, ან ჯერ სულიერი ცხოვრება არ დაუწყია, ჩვენ ვალდებული ვართ, რომ მათ მიუტანოთ, ვახაროთ ის მოძღვრება, რაც ქრისტემ მოგცა, ვახაროთ ქრისტეს მოსვლა, ვახაროთ ადამიანის გადარჩენის დასაწყისი და რომ რათა თითოეული ადამიანი გახდეს ქრისტეს მოწაფე. ანუ ეკლესიის ერთ-ერთი უპირველესი განისრულება არის მისიონერობა. დიახ. ახლა მე კითხვა მიშდება, რამდენად მისიონერულია, მაგალითად, როცა ადამიანის არ დაუწყია სულიერი ცხოვრება, არის ის, რა არის ქრისტიანობა და მას შესთავაზებ რაღაც თელი წესების და ნორმატივების კრებულს, რომელიც მან უნდა აღასრულოს, ან არ უნდა აღასრულოს. და ამით რამდენად შეიძლება ის ეკლესიაში მოვიდეს და ღვთისძიება დაიწყოს. მე ამას ხას უსვამ, იმიტომ რომ მარხვაც ერთ-ერთი ნორმატიული აქტად შეიძლება ჩაითვალოს ადამიანისათვის, რომელიც ქრისტიანულად არ ცხოვრობს და ის მოდის და გეკითხება, რა ვქნა, რა გავაკეთო და ჩვენ ვეუბნებით, იცი რა, იმარხულე. Ну, ასე შემდეგ, კიდე სხვა რაღაც წესებს ჩამოუთვლით, ადამიანი შეიძლება ვერ მიხვდეს რაშია საქმე. Კიდევ ცოტა უფრო რომ დავაკონკრეტო, რასთან აქვს საქმე. Осай нормативული აქტები ვახსენე. Არ შეიძლება ქრისტიანობა წარმოჩენილი იქნას და დახასიათებული იქნას უარყოფითი თვალსაზრისით. Мы разгулисқоп. Არ შეიძლება ამ რაღაც ჩამონათვალი გოქ, თქვა ცოდვას უწოდებთ ჩვენ. Არ შეიძლება ამ ცოდვის ამის გაკეთება, ესე არ უნდა გააკეთო, ესე არ უნდა მოიქცე. თელი უარყოფითი დახასიათება ჩვენი ქრისტიანობისა, თუ რა არ უნდა გააკეთო. ანუ მიეჭრებს ადამიანს და ეს არ უნდა გააკეთო, ხო, კაი, არ უნდა გავაკეთო. აბა რა გავაკეთო? ადამიანი გიკითხავს. და მე ჩვენ ქრისტიანობას შეიძლება დაუხასიათოთ დადებითად, მაგრამ დადებით ბრწყალებში ჩავსვა. აა, რა უნდა გააკეთო? უნდა იმარხულო, ტაძარში უნდა იარო, უნდა დილა საღამოს რაღაც წაიკითხო და კვლავ რაღაც წესების შესრულებაზე მიუთითებთ. და თითქოს დადებითად წარმოვაჩენთ ქრისტიანობას, მათ შორის მარხვასაც მიუთითებთ, მაგრამ ეს კიდევ ვიმეორებთ, დადებითი დახასიათება ქრისტიანობისა კვლავ ბრწყალებშია, იმიტომ რომ ესეც არ არის ინამდვილეში დადებითი დახასიათება. ესეც რაღაც კანონები, წესები, კიდევ ვიმეორებთ, ერთგვარი ნორმატიული აქტები, მკვდარი სქემები და აი ეს ყველაფერი ამგვარი დამოკიდებულება ქრისტიანობასთან ანტიმისიონერულია და აი წარმოგიდგენთ მუციქული მიდიან რომის იმპერიაში, წარმოგიდგენთ პავლე მუციქული წავიკითხოთ რა თავისუფლებაა მის სიტყვებში და წარმოგიდგენიათ მიდიან მუციქულები და ესაუბრებიან რომაელებს წესები როგორ შეასრულონ. ხო, სასაცილო იქნებოდა რომ ვის მოაქცევდნენ, როგორ დაიჩოქებდა გროზი რომის იმპერია, როგორ მოუდრეკდა მუხლს გალილეელ მოძღვარს, მოდი ესე ვთქვათ, თუ ესენი მივიდოდნენ მოციქულები და რაღაც ნორმატიულ აქტებს შესთავაზებდნენ. ასევეა დღევანდელ შემთხვევაშიც, ჩვენ არსი უნდა დავინახოთ ჩვენ თვითონ ქრისტიანობისა და ეს არსი ვაჩვენოთ ყოველ ადამიანს და შემდეგ ველაპარაკოთ უკვე მარხვაზე. ძალიან ბევრი ადამიანი იცავს მარხვას და ბევრი ადამიანი პირველ ნაბიჯებს დგას სწორედ ეკლესიურ ცხოვრებაში დიდ მარხვის პერიოდში. ანუ პირველად შეიძლება ცხოვრებაში იცავდეს მარხვას და ეკლესიურ ცხოვრებას იცავდეს, მაგრამ რამდენად ხედავთ ჩვენ არს ქრისტიანობისას ეს ადამიანები, რომლებიც ცდილობთ ვიცხოვროთ ეკლესიურად? პირველ რიგში ალბათ აი ეს არსი უნდა დავინახოთ და როცა დანახული იქნება არსი ქრისტიანობისა, მაშინ იმ წამსვე ჩვენთვის გასაგები გახდება, თუ რატომ მარხულობთ. ხო, ნებისმიერი ადამიანი მიხვდება, ცოტა თუ ღრმა ჩაუფიქრდება, რომ ღმერთისათვის არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, თუ ადამიანი რას ჭამს. დიახ. მუცელი საჭმლისათვის, საჭმელი მუცლისათვის, გახსოვთ ეს მაცხოვრის სიტყვები. ხო, აი ეს ესეც რომ არ იყოს მნიშვნელოვანი, мама, ყვების შეზღუდვას გულისხმობ, ალბათ არ იქნებოდა მაშინ დაწესებული. ესეც ხომ მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანი არის, მაგრამ არსის გაგების მერე. დიახ. არ არსებობს რელიგია, სადაც გარკვეული აკრძალვები საჭმელთან დაკავშირებით არ იყოს.
Unebis bir religiyası es. Tuğt ara religiyor tuğat ragat kartiyane bepsi am sotko dolu bepsi tuğat saçmalı saçmalı tanıda kafşire buli ragat şey zgudu bi es satışçılar organizat suhte bada es organari olan mı martulu bi tarıma. Kristiano bas saçmalı tanıda kafşire bide kan sak utre buli da muki de buli bağus. Ta olan per ise de ise Kristiano bile saçmalı bise arsiden gamun dinariya. İsrom უპირველეს სკოლისა ის რომ ადამიანს დაანახო მიზანი საზრისი რისთვის ცხოვრობ არა მარტო რისთვის ჭამან არ ჭამა სათუ რისთვის ცხოვრობ რისთვის ცხოვრობ რისთვის არსებობ როგორც არსება როგორც ბიოლოგიური არსება როგორც სულიერი არსება შენი ადამიანობის მიზანი რა არის როცა ადამიანებს ჩვენ ვაჩვენებთ ცხოვრების საზრისი შეიძლება იყოს მხოლოდ ცოცხალი პიროვნული არსება ყოვლის შემძლე შემოქმედი ღმერთი რომელიც არის ჩვენი სამშობლო ჩვენი მარადიული სამყოფელი თავად ღმერთია აი მე როგორ და ცხოვრების საზრისი სიცოცხლის წყარო აი ნახეთ რა სიტყვა ითქვა სიცოცხლის წყარო რატო ჭამს ადამიანი ცოცხალი იყოს რატომ ჭამს ადამიანი? ცო აბა არ შეჭამდა მოკვდები. ყველამ ვიცით ეს. ანუ და ამ დროს მე ვიკლებ სიცოცხლის წყაროს, ანუ ვიზღუდავ და მარტო იმით კი არა რომ თქვა ცხოველური არ შეჭამე. ცოტათი შიმშილი, ცოტათი შიმშილის გზნობაც მაქვს. ანუ ჩემი ორგანიზმი რაღაც დეფიციტს რის დეფიციტს განიცდის? სიცოცხლის წყაროს დეფიციტს განიცდის. ხედავ და ამ დროს ჩემი მიზანი არის სიცოცხლესთან სიცოცხლისკენ სწრაფვა, სიცოცხლეში მყოფობა, რომელიც ღმერთია და მინდა არ მინდა მე უნდა დავაკავშირო რა კავშირია ღმერთს საჭმელთან ამ შემთხვევაში და რა თქმა უნდა ყველას გვახსენდება რა თქმა უნდა ყველას გვახსენდება ისტორია მომხდარი 64-ში როცა ადამი გამოიდევნა 64-დან როცა მან შეჭამა ანუ მოდი ეს ამბობ ხოლმე ეს წერია ხოლმე მარხვა და არ ღია მას არ უნდა მიიღო ეს რა უცნაური რაღაცა ხო რა ხდებოდა ანუ ადამს ჰქონდა მიზანი სტრაფა სიცოცხლის წყაროსკენ მას ჰქონდა ურთიერთობა სიცოცხლესთან ანუ ღმერთთან ცოცხალ არსებასთან პიროვნული ერთობა მაგრამ მისი განხთობა უნდა დაწყებულიყო ის განხთობილი არ არის ის სრულყოფილებას მიღწეული არ როგორც ქმნილებას სრულყოფილია მაგრამ სრულყოფილებას მიღწეული არ არის განხთობილი არ არის მას შე პიროვნული არჩევანი ღმერთთან შენთან მინდა გაკეთებული არ აქვს და სიცოცხლის წყარო ღმერთია უცებ ნახეთ რა უცნაური რაღაც ხდება ადამი ცნუნებული გასაგებია შპაკისგან ადამი ადამს ემართება ადამი უშობს შეცდომას უფრო სწორად დანაშაულს ჩადის შეცდომიდან გამომდინარეს და ღალატიდან გამომდინარეს იგი გადაწყვეტს იგი ფიქრობს მას გონია რომ სიცოცხლის წყარო ღმერთი კი არ არის არამედ ის ნივთიერება რომელიც ის სამყარო რომელიც მას მიეცა რომელიც ამ შემთხვევაში თქვათ რაღაც მისი გარკვეული გამოვლება ხო ნაყოფი ხის ნაყოფი ცნობადის ხის ნაყოფი მაგრამ ყოველ შემთხვევაში თელეს სამყარო მას მიეცა ანუ ღმერთ სიცოცხლის ჭეშმარიტ წყაროს ზურგს აქცევს ტრიალდება იღებს ნაყოფს ჭამს და ფიქრობს რომ სწორედ აი ეს არის მისთვის სიცოცხლის წყარო თვით კმარი სიცოცხლის წყარო იგი ხდება ვითარცა იგი გახდება ვითარცა ღმერთი და მას ჭეშმარიტი სიცოცხლის წყარო არ ჭირდება ანუ როცა ადამმა დააპირისპირა ერთმანეთს ქმნილი სამყარო ღმერთთან და არჩევანი გააკეთა ქმნილი სამყაროს სასარგებლოდ და თავისთავად უთხრა სიცოცხლის წყარო ჩემი არსებობის კი არა უბრალოდ სიცოცხლის არსებობაზე მეტია ჩემი სიცოცხლის წყარო არის არა ღმერთი არამედ ეს სამყარო კონკრეტული მისი გამოვლენა რომელიც რა თქმა უნდა ღმერთმა მომცა მაგრამ ეს არის სიცოცხლის წყარო და ფაქტობრივად გამოდის რომ აი ცოდვა რასაც ქვია ისაც მე ადამიანთან თითოეულ ჩვენთანში გადმოვიდა რასაც ჩვენ თითოეული ჩვენთანგანი განვიცდით ეს ცოდვა სწორედ ამაში ვლინდება ჩვენ ორიენტირი გვაქვს არეული ჩვენთვის სიცოცხლის წყაროც მიზანიც ამ სიცოცხლის მიღწევის საშუალებას და ბედნიერებას და ყველაფერი უკავშირდება მიწიერ სამყაროს და ღმერთი დავივიწყეთ და ამიტომ არის რომ როცა მაცხოვარი ქადაგებას თავის მოღვაწეობას იწყებს მარხვით იწყებს და როდესაც სატანა მას ეუბნება რომ პური ქვა პურად გადააქციოს იქ ხაზგასმით უარყოფს ამ წინადადებას ასევე სხვა საშუალებებსაც სატანისგან მოცემულს და გარდა ამისა გახსოვთ მასხორის კიდევ ერთი ადგილი ამასე და სამარტელ და დაკასთან საუბრისას რომ მე მაქვს ჭამადი რომელიც თქვენ არ იცით ანუ ის პური არსობის აი რა არის პური არსობისა პური არსობისა მამაოჩონოში ჩვენ ამბობთ პური არსობისა ხო პური არსობისა მიწიერი გაგებით ვიგებ ძალიან ხშირად გასაგებია ჩვენ ბიოლოგიურ არსებობას ეს ჭირდება მიწიერი პური მაგრამ ჭეშმარიტი არსობის პური თავად ღმერთია. ამიტომ მე თუ ეს დამოკიდებულება, ანუ ესმით მარხვის დანიშნულება რა არის, ის ორიენტირი, რომელიც ჩემში უკეთ დაბადებიდან დევს, რომ მთელი ყველაფერი ჩემი მობილიზებული აქეთ კი რომ მე ეს სამყარო, რომელიც მე მოდი ასე ვთქვა, საკვებად მომეცა, მთელი ეს სამყარო ჩემია.
Ko zoks pidapri gagebit saqobat yotanab zoks xvanerat hair sund kavtsqali es samparo mesaqoet saqobat mometsa anu es ubodureba mcirs da gmerti khirat mavitsqeba kristianoba me masavlis ro nelnela chemi orientiri gasordes gmertisaken gasordes gmertisaken da markhus danishuloba es ari gasagebia ro me sachm sazdels bolomde ver movikleb tumsa eklesis istorias chven zalyan beuri magaliti vitsi tsavtsari magaliti ro desats maryam egipteli gamaxsenda kho ramdeni kido mogvatse mama shiongrubeli gamaxsenda ro mer titkmis agarapers chamden magra mains arsebobden da arsebob tsotskhlobden da tsotskhlobden da tsotskhlobden magra es zalyan magali saphekhurebia chven doneze ჩვენთვის მარხვარა არის აი ამ ორიენტირის შეცვლა ჩვენში ვექტორის შეცვლა ჩვენში ჩვენ მივიღოთ დავიჯეროთ და მერე გამოცდილებით ვიცოდეთ რომ სიცოცხლის წყარო არის არა ეს სამყარო არამედ ღმერთი ამიტომ იგივე მარხვაში მე როცა რაღაც სიამოვნებას ვიკლებ ან როცა ცოტათი შიმშილის განცდამა უნდა ვიცოდეთ რისთვის ამაკ მე აი ამ შიმშილის განცდით ვიყურები ღმერთისაკენ და მასგან მისგან ველოდები ყველაფერს მათ შორის განძღომასაც რომელიც სულიერით იწყება და ხორჩი გადადის სიხარულსაც ბედნიერებასაც სიამოვნებასაც ყველაფერს ის ასას თითქოს მე აქედან ველოდები აქედან ვიღებ იციდან ღმერთისგან ველოდები ეს არის მარხვის არსი აი ამ განწყობით აი ამ შემართებით ცოცხალი ღმერთისაკენ სწრაფით ვიწყებ მარხვას და ასეთ შემთხვევაში უკვე ადამიანი შეგნებულად მარხულობს გაცნობიერებული აქვს რასაკეთებს და მისთვის მარხვა არის არა სიმძიმე არამედ ერთგვარი სიხარული ამიტომ ულოცავთ რომ ჩვენ ღმერთის ძიების რაღაც სავსარი სტიმული გვეძლება და შემდეგ მარხვა თავდება შემდეგ აი ამ ორიენტირებს ვუწყლებ ამ ეს ორიენტირები არ გავაღიოთ კვლავ შევინარჩუნოთ რომ იქ როცა მარხვის პერიოდი არის როცა ადამიანი აღარ იკლებს საზდელს ეს ორიენტირი მაინც კონდეს შემდეგ კი ისევ მოდის მარხვა და აი ესე სანამ ცოცხლებივად სწავლობთ ვერცადენ როგორ ვისრაფოთ როგორ ვეძებოთ და აი ამაში რა თქმა უნდა ძლიერი იარაღია მარხვა მაგრამ ესე იგი სულიერი მარხვა არის უმთავრესი ანუ თუ კი ჩვენ ვაცნობიერებთ არს და დანიშნულებას მარხვისას ნიშნავს თუ არა იმას რომ უნდა გავხდეთ უფრო კაცმოყვარენი უფრო მიმტევებელნი უფრო მომთმენნი და რამდენად გვემჩნევა ემჩნევა ხოლმე ჩვენს ცხოვრებას ეს ცვლილება აი ელისაბეთ როგორ შეიძლება წარმოვიდგინოთ რომ ადამიანი იწყებს სწორედ რელიგიურ ცხოვრებას მისი მიზანი ხდება ემსგავსოს ქრისტეს უყვარს ცდილობს ისწავლოს მისი სიყვარული აქედან გამომდინარე ცხოვრების ორიენტერს ცვლის თლიან ორიენტერს შინაგან ორიენტერს გარეგან შეიძლება არც ეტყობოდეს თქვა შეიძლება დაждდება გახსნილდება ხო ჩოლებრად ჭამს ხორცს ცოტა ღინოს დალევს სხვებთან ერთად მაგრამ შინაგანი ორიენტერი აქვს შეცვლი ამას მარხვაში განსაკუთრებულად ავარჯიშებს როგორ წარმოგიდგენთ ესეთი ადამიანი არ აკონტროლებდეს საკუთარ გულის მდგომარეობას და არ ცდილობდეს მაცხოვარს მიემსგავსოს და არ ებრძოლოს საკუთარ თავში არსებულ ვნებებს რომელიც აი ამ დარღვეული ორიენტირიდან გამომდინარეობს ახლა მერც მოწყვლი და არ დაიცვას სულიერი მარხვა რაც შენ თქვი ანუ ის რომ ესე იგი მე ავლაგმო არა მხოლოდ კუჭი და გემოთ მოყვარეობა არამედ ავლაგმო ჩემი თვალი ჩემი გონება ჩემი ენა ჩემი განკითხვისრული შური სიამაყე ანგარება და სხვა ის ყველაფერი რისხანები გაღიზიანების ცოდვა სხვადასხვა არაწმინდა გულისხმები რომელიც ჩემ ადამიანურ ღირსებას შეურაცხყოფს თავისთავად ხადია რა თქმა უნდა იმ სულიერის გარეშე ამ ხორციელს უბრალოდ აზრი არ აქვს თავისთავად ხადია თუმცა ცნობილია მამაო რომ მარხვაში ძლიერდება ბრძოლები ამაზე წმინდა მამებიც საუბრობენ და თითოეულ ადამიანსაც ეს გამოუწდა ვისაც ასე თუ ისე ერთი ნაბიჯი მაინც გადაუდგამს ეკლესიურ ცხოვრებაში აი მარხვის პერიოდში როგორ უნდა დავთრგუნოთ ეს ესე ვთქვათ ალბათ ორი ტიპის ბრძოლა იქნება მარხვის პერიოდში ასე ხისტად რო გავყოთ პირველი ტიპის ბრძოლა არასწორი ბრძოლა რომელიც არ არის ალბათ არ არის ეშმაკისგან ეს უფრო ჩვენი დაცემული ბუნებისგან არის და ჩვენ ხშირად შეიძლება ბრძოლები გონია ანუ რა ტიპის ბრძოლები შეიძლება იყოს პირველ შემთხვევაში როდესაც ადამიანი არასწორად მარხულობს ანუ როცა ის ორიენტირი არ აქვს მერტისაკენ არის ის რასაკეთებს და საზდელისაგან მოკლებას თავისთავად რაღაც ისეთ მისტიურ ელფერს აძლევს რომ აი ეს ამის ჭამა შეიძლება ამის არ შეიძლება აი მაკარონში რამდენიმე მილიგრამები კვერცხის ნაწილი შეიძლება იყოს და ხო დავიღუპე იქ თქვათ ესე იგი ხორციანი თქვათ იმ თეფშზე რაღაცა იდო ისეთი და ეხლა მოკლედ გესმით აი ესეთი პედანტური არა ჯანსაღი მიდგომა როცა რაღაც სულმანებს ყურადღებას ვაქცევ როცა ვთვლი რომ მთავარი ეს გარეგანი მხარეა და არსი არ ვიცი ამა შეიძლება ჩემში გამოიწვიოს ნუ ხალ ამას მოშვიდება გაღიზიანებულია ეს უფრაზე დაჯდა ადამიანი და იქ ერთ
ერთი ფხალი დროს დანიშნული ხორცეულობა არ არის და არ მახულოს მარტო შენ გვერდზე იმ ხორცის ჭამელმა რომ მომასე რამდენიმე თებში ხორცე ჭამა კიდე შენ ფხალი შეგიჭამა და საერთოდ გაბრაზდები ანუ შესაძაც აი ეს ზედაპირულად უყურებ ამას შეიძლება გამოიწვიოს გაღიზიანებები ნუ მოგშივდა იქ რაღაცა იქ პრობლემა შეიქმნა ვერ ნახე სამარხო საჭმელი კიდე უფრო გაღიზიანდი და ეს რა თქმა უნდა და მე სახში დაცოფეს უყველა ეს ბძოლები შენიდან შენი ვნებებიდან გამომდინარეა და მას სულიერ ბძოლთან ნაკლები კავშირი აქვს მაგრამ რა როდესაც ადამიანი სწორედ დაიწყებს მარხვას როდესაც ქრისტეს ერთგულებით დაიწყებს კიდე ვიმეორებ არა რაღაცა ჭამი არ ჭამე არამედ ორიენტირის სულის შინაგანად ხასუსავ და აი თუ რაღაცა არ ჭამე რაღაცა არ ვისია მომშივდა ეს ყველაფერი ჩემი განძღე მინდა ღმერთით მე მშია და მწყურია ღმერთი მინდოდეს მშიოდეს და მწყურობდეს ღმერთი როცა აი ესეთი განწყობით ახარ ო აი მე როკი ეშმა კი ამას დაინახავს მე როკი იწება ნამდვილი ბრძოლები ნამდვილი ბრძოლები ხოლმე ამის მე იწება იმიტომ რომ ხედავს ეშმა კი რომ ხელიდან უსხლტები და უკვე ბრძოლები აი ხა ეშმაკის ბრძოლები როგორია ეს თითოეულ ადამიანს თვითონ თავის გამოცდილება უნდა ქონდეს მოძღვართან ურთიერთობით ეს გაცილებით რმაა და გაცილებით უფრო ის უფრო რაფინირებული მეომარია ეშმაკი ვიდრე შენი დაცებული ბუნება და აქედან გამომდინარე ის უფრო სხვანაირად იბრძვის მაგრამ თუ ადამიანს ის ორიენტირი არ დაერღვა თუ ადამიანს კავშირი ექნა ეკლესიასთან მოძღვართან ამ ბრძოლებსაც დაძლევს და თუ ამავე დროს კიდე გვახსოვს სიტყვები როგორ დაიძლევა თავად ბოროტი ოფა როგორ ამბობს ლოცვითა და მარხვითა ანუ მარხვას როცა ლოცვა თანსდებს ლოცვას მარხვა ოღონ მარხვაც უნდა ვიცოდეთ რას ნიშნავს და ლოცვაც უნდა ვისწავლოთ ლოცვა როცა არიცი ანუ ღმერთთან ურთიერთობა ესაც უკვე ცალკე პრობლემაა და ამიტომ ეს ორივე ერთდროულად უნდა გქონდეს რომ დავამარცხოთ გავიმარჯვოთ იმ ბრძოლებში რომელიც უკვე შემაქს ექნება ჩვენ წინააღმდეგ ასეთ შემთხვევაში. აი ესეთი რაღაც ხშირად გვემართება ხოლმე, როდესაც თქვათ მარხულობთ და ხედავთ მეორე ადამიანს რომელიც არ მარხულობს, რაღაც ერთგვარი დამცინავი ურება ზემოდან გადახედვა, ირონიით რაღაც შეიძლება რაღაც თქმაც კი განკითხვა. ეს გარდა იმისა რომ სულიერად არასწორი მდგომარეობაა ჩვენი უცოდინრობაც არის იმდრო პავლემოცკული აი ხშირად არის ხოლმე როცა ესეთი პრობლემებია სულიერ საკითხებზე ვოთ იმ წამს წარმოჩინდება ის რომ ჩვენ არ ვიცით ხოლმე წმინდა წერილი როცა ადამიანს ესე მართება მან წმინდა წერილი არ იცის შეიძლებაც ეკლესიას უკვე აკურთხებს რომ ვიკითხოთ პავლემოცკული პირდაპირ ამბობს მჭამელი არამჭამელს და არამჭამელი მჭამელს ნუ განეკითხავ თავისი უფლის წინაშე დგას კაცო და განებე თავი ეგება ის როგორი მადლიერები ჭამ შენ არ იცი ჩვენ არა გვაქვს ამის უფლება არა გვაქვს ამის უფლება სხვის გარეგან ცხოვრებას ჩავერით იმიტომ რომ мотиваცია არ ვიცი და საერთოდ თუ ადამიანი არ მარხულობს იმიტომ რომ არ იცის არსი მარხვისა და არ ვიცი არ მესმის და შენ თუ მარხულობ მაგრამ ასევე არც შენ არ იცი არსი და გარეგნულად მარხულობ დიდი განსხვავება გონია შენსა და იმაში იმ ადამიანს შორის ვინც ჭამს არაფერი განსხვავება არა. თან ჩვენ ხომ ადამიანის გულს ვერ ვხედავთ. რა თქმა უნდა, ასე რომ განკითხვა ყველა შემთხვევაში ეს არასულიერადაც არასწორია და ცოდნაც ესე იგი ნიშნავს რომ ჩვენ ქრისტიანული ცოდნა და გამოცდილება არ აქვს. დიახ, მაგრამ ბოდროს რაღაცნაირად თითქოს გამარტივდა მარხვა. გულისხმობ იმას რომ მე ყების თვალსაზრისით მინდა გკითხოთ, კურთხევა მაქვს თქვათ რძის ნაწარმზე, კურთხევა მაქვს რაღაც სხვადასხვა პროდუქტზე და აი რაღაცნაირად თითქოს ეს ძალიან მარტივი გახდა. ამაზე რა სიმ გამარტივდა არა მარტო მაგით გამარტივ გამარტივდა. შეიძლება კუჭი ვაწუხებს და ამიტომ გამარტივდა ეს ჯანმრთელობის პრობლემა ხო არის ხოლმე. ნუ როცა ხარ ადამიანს ჯანმრთელობის პრობლემა აქვს თუ ადამიანი თვითონ აი რაღაც პრობლემა აქვს ჯანმრთელობის. რომელსაც შეიძლება მარხო მაინდა მაინც არ ავნოს. მაგრამ ნუ რაღაც შეიძლება დისკომფორტი არ ვიცი. ყოველ შემთხვევაში ფიქრობს რომ შეიძლება ავნოს. თუ ადამიანი თვითონ არ მიდის ქრისტეს გულისათვის გარკვეულ თავგანწირვაზე რომ რაღაცა მოიკლოს, რაღაცა მოშივდეს, რაღაც ცოტა ეტკინოს და სამაგეროდ ზაგანა თუ ჩვენი ერთაც უნდა გამძღეთ, ანუ შიერი წყურალითიც უნდა ვიყოთ, ღმერთი ვეძებოთ და კურნალიც ვეძებოთ, თუ ესეთი თავგანწირვა არ არის მე ხარ როგორც მოძღვარი ვერ ვეტყვი რომ აბა მიდი თავი ასეთი ხვაწზე წადი. ეს მისი არჩევანია. თუ ის მოწვის სამედიცინო თვალსაზრისით პრობლემა მაქვს, ჩვენ რა შეგვიძლია? ეს გმირობა ყოველთვის პირადი გადაწყვეტილება და ინდივიდუალურობა. ანუ ეს ერთია და ხო, რა თქმა უნდა, როცა ადამიანი სუსტია სულიერად და ეშინია ყველაფრის და თავგანწირვაზე ვერ მიდის, ოფიცერს არ შეუძლია 400 ჯარისკაც ტანკს შეუვარდე. თუ თვითონ უნდა შეუვარდეს და თვითონ ჯარისკაც ვერ ეწყვეს ტანკში შევარდნას არ არის ბრძანება რომელიც ოფიცერმა უნდა გასცეს ეს თვითონ ადამიანის გადასაწყვეტია აი რაც შეეხება მეორე ტიპის გამარტივებას როცა
Samar xosak var bizalıyor, rapini republik axta da o ki agar vitsi trogor, bu akat o ki duru sebebiye, tuğad kavi getro, samar xo namçuar ya bar ogur silba cam, muhti sufrazet, dağides namçuar da, ik kategori uli, roesi gamu xata, şimdi damu ki de bule bas, eset ya pişire bas xoarar istore, o dağides samar xo namçuar ya, şimdi tuz muamza da diyasaklis esi xoarus tuz gashinci, es anu o ki duru sebor, otsa esek xaz gasmit var opam kola pes, an meora o ki duru sebor, otsa peyli kitamazı xarqada so, saxşit sapot hartaus umzade pam ragaz. Ragaz gurmanul ragaz sazdel sro. Hemet makarabı da gurmas satkom nişnas mı? Es nişnas xorat kona. Es nişnas ki deva sorotay mara sorodamu ki de bule bas. Da ki de imas o ay sad randeni gramit xovel uri titkos amaze iqos damu ki de bule. Es es absurdia. Amaze arar amashi arar sakme. Es pirobiti gaqopa. Pirobiti gaqopa. Da vitsi xalqi romelis xsnilshis ki xorts arjams da xsnilshis ki etkvat erti akhlobeli imqos romasaz ay veri transfers khachapurs verts xorts uqvas logiani როგორც თქვა შეიძლება ხაჭაპური მიყვარს და ეხლა მარხვარო დაიწყო იმისთვის მოკლედ ბედნიერება იმიტომ რომ ლობიანები დახვდება ანუ ეხლა ლობიანი დააკრძალოს ამ შემთხვევაში არა ხო ხა მაგრამ ეს ხომ ისე პირადი ანუ ეს დაყოფა ცხოველური და არაცხოველური რაღაც ხისტი პირობითი დაყოფა რომელიც მარხვის არს არ წარმოაჩენს გასაგებია ჩვენ ესე ვაკეთებთ ახლა იმას არისოს ჩვენ ხორცი ვჭამოთ მაგრამ ეს დაყოფა მაინც პირობითია და არს არ წარმოადგენს და ჩვენ ამ პირობითობას არს არსი მივანიჭეთ რომ ეს არის თითქოს არსი ცხოველური ცხიმების გრამები და აი ეს არის შეცდომა. მამო თუ კი მოახერხეთ არსის დანახვა, გაცნობიერება მარხვის დანიშნულების და რაღაც ორიენტირების შენარჩუნება მარხვაში, აი შემდეგ გვიჭირს ხოლმე გაგრძელება იგივე სულისკვეთებით და იმ მადლს რაც შეიძლება მარხვაში მოვიპოვეთ და რაღაცნაირად ჩვენშია გაედინება ხოლმე მარხვაში. ყოველთვის თითქოს ეკლესიის წიაღსაც ისე ხშირად აღარ დავდივართ და გარდა ამისა ჩვენი ცხოვრების წესიც იცვლება. ეს ხშირად გვემართება. პირველსავე აი აღდგომა მოდის ხო ანშობა და უშუალოდ სადღეს სასწაულ ლიტურგიაზე წირვის მერე ხოლმე მრევლს ვეუბნები რომ აბა ეხლა თქვენიცით ეხლა მაინც პირველსავე სუფრაზეს ყველაფერს წყალში ნუ ჩაყრით და მიუხედავად ამ გაფრთხილებისა ყველა მიცის ეს რომ პირველსავე სუფრაზე ადამიანები ჩათრებიან და ყველაფერს წყალში ყრიან მაგრამ მე კითხვა მიჩნდება ყველაფერი წყალში ჩაყარა ადამიანმა რომელმაც 48 დღე იმარხულა ეზიარებოდა ხშირად ბოლოსაც ეზიარა და პირველსავე დღეს დათვრა და ყველაფერს წყალში ჩაყარა ღვინო კი არ და ღვინოს დალევა ცოდვა არ არის დათვრა ანუ მე აღარ ვამბობ რას ვემსგავსებით ამ დროს მე კითხვა მიშდება ყველაფერი დაკარგა ვამბობთ და რამდენად სწორია რა დაკარგა და რა მოიპოვა როგორ რაღაც ძალიან დასაჯერებელი ამ ადამიანმა ამ გარეგნულის ნიღმა ცოცხალი ღმერთის ძიება დაიწყო და მას ჰქონდა განცდა ცოცხალი ღმერთისა მასთან ურთიერთობის სწავლა დაიწყო ამ ურთიერთობის ცდელობა ჰქონდა და უფალი როგორია ხო უძღებიშვილი ერთნაბის გადადგავდა მორბის და აქეთ ჩადეხუტება ხო აი ეს გამოცდილება ჰქონდა და ესე ადვილად პირველსავე სუფრაზე ესე დაამთავრა ალბათ ახაც გარეგნული იყო ესე დროს მას ჯობია გარეგნული ყოფილიყო და მე ესე დათვრა იმიტომ რომ თუ ეს შინაგანი იყო და მან მიიღო გამოცდილება ღმერთთან ურთიერთობისა გაიცნო ღმერთი ცოტათი მაინც როგორც არამ საჯულია რომელიც აღასებს გიწესებს ნორმატივებს გიდგეს არამედ როგორც ცოცხალი მოსიყვარულე მამა და მაშინ მაინც ეს გააკეთე ეს უარესია იმიტომ რომ მაშინ მოღალატე ხარ ამიტომ მე მეჩვენია ხოლმე რომ ამ ადამიანს საერთოდ არ ესმოდეს ქრისტიანობა და აი ეს იქიდან გამომდინარე იყოს ეს მისი პირველი სავე დღეს ეს ყველაფრის დაკარგვა ვიდრე გაუგია მიიღო განიცადა და მე უღალატა აი ესეა ყველა შემთხვევაში ჩვენ უნდა ვეცადოთ სწორედ აი ამას რომ გავიაზროთ თითოეულ არაფერი შემთხვევით ეკლესიაში არ ხდება. არაფერი. და მათ შორის მარხვასთან ერთად ეს გარეგანი მსახურება ხო? განსაკუთრებული მსახურება არ არის ამ დროს წირვის დროს. ეს დიდ მარხვაში განსაკუთრებული სინანულის საგალობლები, პირველ შეწირული საოცარი, საოცრად თბილი და ტკბილი და სინანულით აღსავსე ლიტურგიები. ეს ყველაფერი შესაძლებლობაა, მხოლოდ ამ მხოლოდ შესაძლებლობაა, რომ ჩვენ ამის მიღმა დავინახოთ არსი. თუ არსი არ დავინახეთ, დავმსგავსებით ადამიანს, რომელსაც დასვა ველოტრენაჟორზე. თუნდაც კაი ჰაერი იყოს გარშემო, ეს კალორიებსაც წვავს, სპიდომეტრიც აჩვენებს და ყველაფერს აკეთებს როგორც ველოსიპედზე მჯდომი, მაგრამ სინამდვილეში არსა და არ მიდის. და ჩვენ ვეუბნებით, რომ იცი უნდა გადმოჯდე ველოსიპედზე, რომ ყველაფერს იგივეს აკეთებ, მაგრამ უკვე მიდიხარ. მიდიხარ, იმიტომ რომ ქრისტე არ არის ადგილი, მან არ თქვა რომ მე ვარ ადგილი, მან თქვა მე ვარ გზა. ხოლო აი ამ ყოლაფრის მიღმა რაც გარეგნულად არის ჩვენთვის ერთგვარი მექანიზმი მოქცა ეკლესიამ
ღმერთმა ეკლესიის სახით მექანიზმი, რომელიც რომელშიც უნდა ჩაჯდე, მაგრამ წახვიდე. ამით უნდა ჩვენ წავიდეთ. Თუ არ წავედით, ეს მექანიზმი ჩვენ უნდა გადაგვარჩვენს, ეს საოცრად მომართული მექანიზმი. ხოლო თუ ჩვენ ჩაჯდებით და წავალთ, მაშინ უკვე დავინახავთ ქრისტეს როგორც გზას. Და მაშინ უკვე ყველაფერი შეიძლება და მარხვა მარხვაც იქნება მისალოცი. იმიტომ რომ ჩვენ გვეცოდინება, რომ ეხლა უფრო მეტად ვარჯიშობთ იმაში, რომ ჩვენი ორიენტირი კიდევ უფრო მეტად შეიცვალოს და კიდევ უფრო მეტად ჩვენი გული გათბეს ცოცხალი ღმერთისადმი სწრაფითა და სიყვარულით. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, დაგლოცეთ. Არც ერთი წამი ქრისტეს გარეშე. დიდი მადლობა. დეკანოზი თეოდორე გიგნაძე გახლდათ კანთეატის სტუმარი. Განვაგრძობთ გადაცემას 9 საათ